Sagamam shvidobis, me Ninu Tsakekelia var uqurebt gadatsema dghis tomars. Or shabats rusul kanons biuros khtomaze gaitanen da savareudot kenchtsats mimdinare qvirashi uqrian. Kanoni romelits evrokavshiris tsevrobis shesatslablobas gvikarkavs. Sakartvelos mokhalakhebistvis miugebelia da upro metits. Rusuli kanonis ukan dabruneba im adamianebistvis sheurats mqopelitsa, vits or dghiani darbevis miukhedavat gasul tsals parlamentan idga. Akhlats qela isom mzada martvel gunds achvenos rom am qveqnis archevani Europa da ara Rusati. Saubrobt kartuli otsnebis tqulze, rusul kanonze, romelis Evrokavshiris kars sabolod gvihuravs da saubrobt svadesva profesiis adamianebtan ertad. Მოგესალმებით კიდევ ერთხელ, ვიდრე სტუდიაში გადავინაცვლებთ, 8 საათზე სტუდენტები აანონსებენ საორგანიზაციო შეხვედრას, რომელიც გაიმართება რუსთაველის გამზირზე, რამდენიმე წუთის წინ კი გავრცელდა კადრები, სადაც ჩანს, რომ საპოლიციო ძალები უკვე ემზადებიან და ისინი შევიდნენ რუსთაველის მიმდებარე ტერიტორიაზე, სავარაუდოდ კანცელარიაში და პარლამენტის ეზოში განთავსდებიან, როგორც ხდება ხოლმე ყოველთვის დაანონსებული აქციების დროს. Საუბრობთ რუსულ კანონზე, იმ კანონზე, რომელიც წინააღმდეგაც ისევ გეგმავენ მოქალაქეები ქუჩაში დადგომას და საპროტესტო აქციების გამართვას. ანა ნაცვლიშვილი ლელო საქართველოსთვის არის ჩვენი გადაცემის პირველი სტუმარი. მოგესალმებით ანა და ცხადია, ჩვენი მთავარი თემა არის რუსული კანონი, რომელიც უკვე მეორედ დაბრუნდა პარლამენტში, მიიღებს ალბათ ქართული ოცნების ხელისუფლება. რას ემსახურება ეს ყველაფერი და თქვენი აზრით, რატომ ახლა, როცა გამოცდილება უკვე აქვს ხელისუფლებას, რომ საქართველოს მოქალაქეებისთვის ეს კანონი და ყველაფერი რუსული მიუღებელია? მოგესალმებით, მიმესალმებით ჩვენს მაყურებელს. პრობლემა იმაში მდგომარეობს, რომ დღეს ამ ქვეყანას ყავს თავად ხელისუფლება, რომელიც არის რუსული და რომელიც რუსეთის სამსახურშია. და სანამ ეს ხელისუფლება იქნება სათავეში, ამ ფორმით, სხვა ფორმით, კანონით, მოქმედებით, პოლიტიკური გეზით, ყველანაირად ისინი შეუქმნიან საფრთხეს საქართველოს სახელმწიფო ინტერესებს და საქართველოს დასავლურ კურსს. ამიტომ, ნინოცა, მე სრულად დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ეს პროცესი მიდის ლოგიკური დასასრულისკენ და ხელისუფლებას მოუწევს დათმოს პოზიციები და აღარ იყოს ხელისუფლებაში. შარშან მარტში ჩვენ ყველამ საერთო ბრძოლით თემა საზოგადოებამ შევაჩერეთ რუსული კანონი და ამით გადავარჩინოთ საქართველოს ევროპული კანდიდატის სტატუსი. ახლა ჩვენ უნდა გადავარჩინოთ თვითონ საქართველო, როგორც სახელმწიფო, და ამის გზა და ფორმა არის ხელისუფლებიდან რუსული ხელისუფლების ჩამოშორება. სანამ ისინი რჩებიან ხელისუფლებაში, ყოველი დღე არის ახალი საფრთხის მომტანი. რას ხედავთ ჩვენ ხო? ივანიშვილი, რომელიც მესამედ შემობრუნდა საჯარო პოლიტიკაში, რა მოიტანა მან? არ მოუტანია მას სამუშაო ადგილები, არ მოუტანია მას გაზრდილი შემწეობები, არ მოუტანია მას რაიმე კონკრეტული ხედვა, როგორ უნდა შეაჩეროს ამ ქვეყანაში იძულებითი ემიგრაცია, როდესაც ასობით ადამიანი ტოვებს ქვეყანას და იხლიჩება ოჯახები და ბავშვები მშობლების გარეშე რჩებიან. არ მოუტანია მას არანაირი განვითარების ხედვა და გეგმა, არც ერთი სიტყვა არ უთქვამს და არანაირი ხედვა არ წარმოუდგენია ნარკოპანდემიასთან მიმართებაში. არა და ჩვენ ვიცით, რასაც ვიგებთ საჯაროდ, ეს ხომ აისბერგის წვერია, უკვე მერამდენი ახალგაზრდა დაიღუპა ამ პანდემიასთან ბრძოლაში, იმიტომ რომ მიტოვებულია ახალგაზრდებიც და მათი ოჯახებიც, მას ჭირდება თანადგომა, დახმარება. რა მოიტანა? მოიტანა რუსული კანონი. არაფერი არ მოიტანა, რასაც ხალხი რუსული კანონი ახლა ამ ყოველთვის რუსული კანონი. კრიტიკა ისედაც არაკლია საქართველოს ხელისუფლებას. რას ემსახურება? ბევრი მოსაზრება მოვისმინეთ, რომ რაღაცების გადაფარვას, ევროკავშირის კენ მიმავალი გზის საბოლოოდ დახშობას. ამ კითხვაზე პასუხის გაცემაში დღეს დაგვეხმარა პესკოვი, რომელიც დაუყოვნებლივ გამოვიდა, 24 საათი არ იყო გასული, რაც ამათ მეორედ დაინიცირეს ეს კანონი და განმარტა, რომ წამოეშველა ქართულ ოცნებაზე. ზუსტად იგივე გაიმეორა, რასაც ოცნება ლაპარაკობს და საინტერესო ფრაზა ჰქონდა ასევე. ზუსტად ის, რასაც ოცნებავს, უნდა განვუმარტოთო ხალხსო. და ჩვენზე, რაც ოპოზიციაზე საუბრობს, ხალხზე საუბრობს, ანუ პირდაპირ ერევა სუვერენიტეტში და მითითებებს აძლევს.
Heli suplebas, rogurna imukvedus, șemdegina bicebi, rogurna gadatgas, rogaitanos, es canoni, hom, anu pesco, virusetis, armament geneli, Kremlis. Șesaba misad, oila kithvaze pasuhi gatsemulia. Čvenim tavari emocana, șesaba misad, ari sisrom, rusetis msahuri heli supleba, gavistumrot heli suplebidan. Da, halx mivtset შესაძლებლობა, რომ ისეთი ხელისუფლება აირჩიოს, რომელიც ამ ქვეყნის სამსახურში იქნება და რომელიცაც მთავარი იქნება ამის მსახურება. Აქ ხედავს ლელო საკუთარ თავს. Ჩვენ გახსოვთ თქვენ, გახსოვთ თქვენს მაყურებელს, სულ რამდენიმე თვის წინ ძალიან კონკრეტული გეგმა დავდეთ, 9 პუნქტიანი, რა უნდა გააკეთოს suverenulma სახელმწიფომ, საქართველოს მდგომარეობაში მყოფმა suverenulma სახელმწიფომ, რომ თავი დაიცვას რუსული გავლენებისგან და თავი დაიცვას იმ ახალი საფრთხეებისგან, რომელსაც უკონტროლოდ აქ შემოსული, უვიზოდ ყოველგვარი კონტროლის გარეშე აქ შემოსული რუსეთის მოქალაქეები, ინფორმაციული ნიაღვარი რუსული პროპაგანდის და ეკონომიკური გავლენები ქმნის, ხო? Რომ ქართული მიწა არ უნდა იყიდებოდეს ოკუპანტებზე, რომ უვიზოდ ვერ უნდა შემოდიოდნენ და აქ ბიზნესებს ვერ უნდა აყვავებდნენ რუსულ ბიზნესებს, რომ რუსული პროპაგანდისტული არხები ვერ უნდა ფუნქციონირებდნენ საქართველოში, რომ რუსული ფული და რუსული ფონდები ვერ უნდა ქმნიდნენ აქ ამინს და ამაზე მივიღეთ სასტიკი უარი ქართული ოცნების მხრიდან. Ანუ მათ საქართველოს დაცვის აქტს კი არ დაუჭირეს ხარი, რუსეთის ინტერესებს დაუჭირეს ხარი ამ ქვეყანაში. Ამაზე მეტი ილუსტრაცია ხომ წარმოუდგენელია. Ამიტომ ხელის სათავე, პრობლემის სათავე არის რუსული კანონი, არის გამოვლინება, ძალიან მძიმე. Ძალიან საშიში ჩვენ უკვე დღეს ვხედავთ განცხადებებს ევროპული სტრუქტურებიდან, ამერიკის შეერთებული შტატებიდან, იმიტომ რომ ეს პირველი სერია, რომელიც გავიარეთ, ხომ, არ დარჩა მსოფლიოში არავინ, ვინც არ შეაფასა ეს როგორც ძალიან დამანგრეველი კანონი ამ ქვეყნის მომავლისთვის და ისევ დაატრიალეს თავიდან. Ანუ ძაღლის კუდი არ გასწორდება. Მანამ, სანამ არ ჩამოვაშორებთ რუსულ ხელისუფლებას, ისინი მუდმივად შეეცდებათ. Დღეს შეფასებები იყო, რომ კაფიოდ ანტიდასავლურია, ცხრანაბიჯზე წინააღმდეგება, რუსეთის მიმართულებით მიხავს ეს ქვეყანა. Თუმცა ამ ხელისუფლებისგან მუდმივად ხედავთ იმას, რომ ყველაფერს აკეთებენ ამ ცხრანაბიჯის შესრულების საწინააღმდეგოდ. Კი, უკან გამენა ბიჯებს, კი ბატონო. Და იგივე თუნდაც კოტირება, რომელიც დღეს უკვე რამდენიმე წუთის წინ გახდა ცნობილი, რომ მიიღეს გადაწყვეტილება საპარლამენტო უმრავლესობის წევრებმა და ასევე სასამართლო საარჩევნო რეფორმაც. Ეს ყველაფერი უკვე დარღვეულია ამ ცხრანაბიჯიდან, სამი და უფრო მეტიც შეუსრულებელია უკვე. Და ამ ფონზე რუსული კანონი არის თუ არა პირდაპირი უარი დასავლეთისთვის და საქართველოს მოსახლეობისთვისაც იმის ჩვენება, რომ ევროპა არ არის ქართული ოცნების არჩევანი. Კი, ეს არის მორიგი მცდელობა ქართული ოცნებისა, რომ საქართველოს ჩაუკეტოს ევროპის კან მიმავალი გზა. Ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ეს ქვეყანა სამშვიდობოს გავიყვანოთ და გავხადოთ სრულუფლებიანი წევრი ევროკავშირის. Ის რეფორმები, აი თქვენ ახსენეთ და ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმებია, კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ სასამართლოს გათავისუფლება, ის რომ ამ ქვეყანას ყავდეს დამოუკიდებელი სამართლიანი სასამართლო, რომლის მიმართაც ნდობა ექნება ყველას, ხო? Და ისინი რას ეწინააღმდეგებიან? ეწინააღმდეგებიან მოსამართლეების შემოწმებას, როდესაც არსებობს ძალიან დასაბუთებული ფაქტები, მათ შორის ჟურნალისტური გამოძიები და ხილული მტკიცებულები, ფოტო ვიდეო მასალა არსებობს, რომ ამ ხალხს ქონება აქვს დაგროვილი, რომელსაც სხვა მათივე კოლეგები იმავე ხელფასზე რომ ცხოვრობენ, ვერ აგროვებენ. ეს ხალხი აგროვებს მხოლოდ და ხელისუფლება ამბობს, რომ არ გვინდა მათი შემოწმება. რატომ? იმიტომ რომ თვითონაც ჩართულია ამ კორუფციის და გამდიდრების დანაშაულებრივ სქემაში. ლელოსთვის ეს საკითხი ძალიან პრინციპულია. ერთი, იმიტომ რომ სახელმწიფო ვერანაირად ვერ მიაღწევს, ვერანაირ პროგრესს ვერც ერთი მიმართულებით, ვერც ეკონომიკის, ვერც სოციალური პოლიტიკის, თუ არ იქნა მყარი გამართული სასამართლო. მეორე და ძალიან მნიშვნელოვანი, ლელოს კაფიო გეგმა არის ის, რომ ამ ქვეყანაში უნდა შევქმნათ ის 200,000 სამუშაო ადგილი, რომელიც ყველა შესაძლებობა ქონდა ქვეყანას რომ შექმნილიყო აქამდე, მაგრამ ქართულმა ოცნებამ ეს არ გააკეთა. Ამ 200,000 სამუშაო ადგილის შექმნისთვის, 1,000-ლარიანი პენსიისთვის, ახალგაზრდების გარანტირებული დასაქმებისთვის პრინციპულად მნიშვნელოვანია, რომ ფული, რომელიც ეკუთვნის ყველას, ბიუჯეტი მოქვს ამ შემთხვევაში მხედველობაში, ცალკეული ჩინოვნიკების ჯიბეებში არ ილექებოდეს. ამიტომ როგორც სასამართლოა ძალიან მნიშვნელოვანი, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ანტიკორუფციული მექანიზმი, რეალური, ჯანსაღი, ძლიერი, რომელიც
პირველ რიგში პრევენციას მოახდენს და შემდეგ თუ ვინმე გაბედავს, რომ ჩაერთოს კორუფციულ სქემაში, მოახდენს პასუხისგებაში მიცემას ამ პირის. დღეს ასეთი მექანიზმები არ არის და ევროკავშირი გვეუბნება, რომ მე მზად ვარ დაგეხმარო, ყველაფრით ჩემი კარი ღიაა. Zadu ar măgășuelă uzarmăzare finanțuri resursi. Zadu ar măgășuelă țodină de gamăt stile barăgur dadzilio is probleme bi. Rămâți cu eqană și aris. Magram, mas, ești adert rame sambul, scoru, tkueni halkis tuis, tkueni mokala kebis tuis, șekmeni cahalți po instituție bi, rămâți mokala kez da ubruneps gans das, ru is ari dadzuli. Da, ხელისუფლება ამბობს, რომ არა ის ამას არ გააკეთებს და ნათელია, რომ რუსეთის სახურია ეს ხელისუფლება და არა ამ ქვეყნის მოქალაქეების და ამიტომ აქვს მას ეს პოზიციები. Ეხლა ხელისუფლებას, რომელიც კორუფციაზე დგას, უნდა მას დამოუკიდებელი სასამართლო? Რა თქმა უნდა, მათთვის მიუღებელია ის გეგმები, რომელზეც ჩვენ ვსაუბრობთ. Და ისეთ სასამართლოში თუ არ იქნება კლანი, ხელისუფლება დაკარგავს ძალაუფლებას და ეს ნათელია, ხო? მაგრამ აი ეს მინდა ხელისუფლება რომ დაკარგავს ამ ძალაუფლებას, ვინ შეიძლება ამ ძალაუფლებას? Ეს ძალაუფლება დაუბრუნდება ხალხს. Საქართველოს მოქალაქე გაძლიერდება, როდესაც მის გვერდით იქნება თავისუფალი და სამართლიანი სასამართლო. Მაგრამ მათ ძლიერი მოქალაქე არ აინტერესებთ. Მათ არ აინტერესებს, აი ჩვენ რატო ვლაპარაკობთ 200-ის სამუშაო ადგილზე, რომელიც მაღალანაზღაურებად სამუშაოს გულისხმობს და არა მას დღეს რაც გვაქვს 500 ლარი რომ აქვს ადამიანებს ხელფასი და თან ხელისუფლება ეუბნება, რომ იცხოვრე ამ ხელფასზე, მე რა მოხდაო, დასაქმებული ხომ ხარო? Ak rashia sakme mokhalake romelsats aqs samsakhuri romelsats aqs datsuli shromiti uplebebi romelsats aqs magali anazghaureba is aris damoukidebeli mqarad mdgari mokhalake romelsats politikurat khelisufleba ver ikvemdebarebs da ver iqenebs manipulatsiebistvis aseti mokhalakeebi gvinda chven am koqanashi ro gaxdnen bevrin imitoro amas imsakhureben am koqnis mokhalakeebi titoul chveni mokhalake imsakhurebs ro tavis samshobloshi mietses mas shesadzlebloba tavisi nichi da unari gamoiqenos da ar utsevdet adamianebs legaluri tu ara legaluri gzebit sashishi riskis shemtsveli gzebit mat choris მიდიოდნენ სამშობლოდან შორს იმისთვის, რომ ოჯახები გამოყვებონ. კი ბატონო, და საპროტესტო აქცია აქციისთვის საორგანიზაციო საკითხებს უკვე სტუდენტები, ვინც 8-9 მარტის აქციებში ფაქტობრივად მთავარ ძალას წარმოადგენდა, უკვე ემზადებიან. თქვენ რა პოზიცია გაქვთ? ფიქრობთ თუ არა, რომ ეს პროტესტი ახლა საჭიროა, ძალიან მოკლედ და დავასრულოთ? პროტესტი უსამართლობის და სახელმწიფო ინტერესების დაზიანების წინააღმდეგ ყოველთვის საჭიროა, იმიტომ რომ ეს ნიშნავს, რომ საზოგადოება სწორად აფასებს მოვლენებს. მე დარწმუნებული ვარ, რომ ყველა ჯგუფში, ყველა ფენაში ძალიან კარგად არის გააზრებული დღეს რა ხდება, ის მავნებლობა, რომელსაც მორიგჯერზე ქართული ოცნება მიზნად ისახავს, და ზუსტად დარწმუნებული ვარ იმაშიც, რომ ადა პროტესტი ყველაზე უფრო ძაფრი მომენტი და ყველაზე უფრო გადამწყვეტი მომენტი იქნება სწორედ საარჩევნო ყუთთან, როდესაც რუსულ ხელისუფლებას თავის რუსული კანონიანად ხალხი ეტყვის არას. დიდი მადლობა. Ana Neațulișvos usmendit, Lelo Sakartvelos tvis, წევრი დეპუტატი იყო ჩვენი სტუმარი, ახლა ჩვენ უკვე ვინაცვლებთ სტუმართან, რომელიც ჩაგვერთვება ეთერში, მიხელ დაუშვილი, პარტია საქართველოსთვის. მოგესალმებით და ცხადია უნდა გკითხოთ რუსულ კანონთან დაკავშირებით, რომელიც უკვე დარეგისტრირდა პარლამენტში და როგორც ქართული ოცნების განცხადა წევრების განცხადებებიდან ჩანს, ყველაფერი გაკეთდება იმისთვის, რომ ეს კანონი მიიღოს საქართველოს პარლამენტმა. თქვენ რა პოზიცია გაქვთ და რატომ ახლა, როცა გამოცდილება უკვე ჰქონდა ხელისუფლებას, როგორი მიუღებელია ეს კანონი ქართველი ხალხისთვის? როლში მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს, მიესალმები. ხო, ნუ ფაქტი არის, რომ რამდენიმე საკითხი არის მნიშვნელოვანი, როდესაც ჩვენ ამ თემაზე ვსაუბრობთ, ხო? ანუ პირველი თემა არის ის, რომ დაახლოებით ერთი წლის წინ ჩვენი მოქალაქეების პროტესტის შედეგად მოხდა ის, რომ იძულებული გახდა ოცნება იგივე, ნუ ფაქტობრივად იგივე კანონპროექტი გაეწვია და მაშინ მათ თქვეს, რომ ამ კანონპროექტს აღარ დაუბრუნდებოდნენ. ამიტომ რაც ერთი ცალსახად ჩვენ დავინახეთ არის ის, რომ კიდევ ერთხელ მოატყუეს მთელი ქვეყანა, ჩვენი მოქალაქეები, ის ადამიანები, ვინც დაიჯერა, რომ რაც თქვა ოცნება მამას გააკეთებდნენ, ეს ადამიანები კიდევ ერთხელ მოატყუეს. Და საბოლოო ჯამში ჩვენ ყველამ ერთად უნდა დავინახოთ, რომ ეს არის პოლიტიკური ძალა, რომელიც ერთს კვირდება, მეორეს აკეთებს და როდესაც ეს ჭირდება, ყოველთვის გატყუებს. ანალოგიური ტყუილი დავინახეთ ჩვენ საერთაშორისო კონტექსტში. ხა წარმოიდგინეთ,
Eurocaușirii, ce unii sau lele partenere, bine, ubnebodne în Romisi, ho, canon proiecti romeli, ci neboda, helișem, șlele factori, partenere, eurointegrație, xaze, romeli, ce am gămoț nebam gaițuia, amișem gămat, ce am obces candidati statusi, da, ahla, obținem escanonic, ideuri, helșem, ovnam. Factorii va trogor, scoacă neșignit, a sebe cu acne zgaret, ce unii partenere, bine, muat cu auț nebam, tank, ideuri. Nu, este să văd pildă pe lida istoriei, se mișcă roțne, barodesat, zala uplevișe, narciuneba se heba sakme, hoela perziat amsulali, ne bismirt hoela, ne bismirt mede baziat amsulali, da, amitom esar pildă pe lida nișani, mișarom, ce e narciu nebze, domberși, unde au fost maximul redactiv, urebirom. Oțineba să agar miuțet să șoaleba, ești pironul la tăiești partidul la tăiești cu azi atriale pe desco, pe nasta rogor sunt aise cu atcu e pe des. Este erti mi martuleba. Mai ora mi martuleba. Arisis rom, oțineba cu eubne baro este canoni, eheba gamjul valoris. Cag na hetrarim tavari. Mă upic rob, dar sartu ciuani poste parte is poste eseti, iar isru ciuani gamjul valoris, țina, am de ghinam dua darovat. Pirit. Gamjul valoris mi vesalnebit. Da, să ai tot gamciurul aluba, unde ai jos, am usavalit certile, pe el a stuis absolutul. Da, matșorii s-au snebistuis. Spirul rici, heli supleistuis. Sam scharul aluba, risis roots neba, pe el a scanit jos gamciurul aluba, tumca, tuki, vinime trez gamciurul ale, s-au tupat, naclebat gamciurul ale, acolo, ca naši, rogorci, hei, dau te s-au sneba sa ce heba. Magalitat gauic senot, cancargule bebi. Magalitat gauic senot, auzi. Ce nu uit hovdit, tu cuat, sa gamu zebu comisii, șef nes parlament, și arșiv, cuat, ne-mi ne-o să-mi ne-o heboda corupția asta, romel ce heboda tahutul call center. Asta beuri este ti nuanci, ar zice, odesat, odsneba, tvitonve, este ti informația romel, cuat, sensitivul, și aici zveba i hos, am informații, scat se maze, uar sa hop, sa ima marti, uar sa deputat, ok, tu cuat, binahe, rogor, pisa, pipi, e maragat, sensitivul, informația, sa am informația zmala, vina, nu, parlament, sa ski, e ubne bine, uar sa informații, tan sa gearo informații, mi s-o debat. Amito, tu echa ce în rut, dar ți-mi nebuli, vii, potruiesc, anum, heba, holod, gam, ce lua, lua, sa, problema, aric ne budam. Magram, tavari ambavi aris imași, nu, mesc anum proiecti, sam scoarot, are hebam holod gam ce nu alu pasra. Da? E heba ASV, amas salia seriozuli, usaft huebis, ganzomi leba, usra, coehnistus, saham tipo interese, sakra i ulisclad. Ca magalitat, eseti, zgavsi tipis anoni, mokmedeb sa araif coehnaș. Matșoris, chuens partner, saham tipo ebș, o, toate ghiu, magalitat, certe, busta tepși. Dit britaneci, ehla, mirebis proces și el sa aprangeki. Da, se șemli. Rogu esmodesc argat, eseti canonebi, camuicheneba, aram holod, cam ciurvalo, pistui saramet, am canon, am slab tipis canoneb, sau zalian nișnolovani funcția, da, esaris funcția, rom sakutari kvehanis, erovnuli interese bitaicua, trulat ganscobili sa hanzi puebista. Trulat ganscobili sa hanzi puebista, ra instrumente bia, tho eseti instrumente iaris magalita ta, sa egreț o debuli, rbili, ძალის ინსტრუმენტები, ეგრეთ წოდებული ჰიბრიდული ომის ინსტრუმენტები. Ამიტომ შენ გჭირდება მსგავსი ტიპის კანონების მიღება, როდესაც გჭირდება, რომ თავი დაიცვა ტრულად განწყობილი სახელმწიფოს ჰიბრიდული ომის ინსტრუმენტებისგან, ხო, მათ შორის პროპაგანდისგან. Ეხლა აქ სამწუხარო რეალობაა, ან შესაბამისად, როდესაც შეერთებულ შტატებს ეს კანონი აქვს, მის მიზანი ეგ არის, რომ თავი დაიცვას ესეთი ტიპის ჰიბრიდული ომის ინსტრუმენტებისგან. ეხლა წარმოიდგინეთ, როდესაც ჩვენ Evan de la Iubchuens Rialuba și am canon proiecții reps, am canon se sucati reps, odsneba, itho unda dau suat, rarom, eis canoni, muem sahureba, ciuenic hoveni sahamti po interese bis dațuas, rusetis, tavleni scanda, rusuli, rbili zalistu hibridului omis instrumente, bis cantu ver muem sahureba. Mepila da darm cera, რომ ამ კანონს თუ ეს კანონად იქცევა. Კიდე პოლიტიკოსების დიდი ნაწილი ამბობს, რომ ამ რიტორიკულ კითხვასაც აზრი არ აქვს, იმიტომ რომ ყველამ კარგად იცის, ვინ არის ხელისუფლებაში და რომ რუსული ჰიბრიდული ომისგან დაცვას არ მოემსახურება ეს კანონი. ხო, ნუ ხე რას ამბობს სხვა, ეს ცალკე საკითხია, მე ჩვენს პოზიციას გეუბნებით რა. ჩვენს პოზიციას გეუბნები, რომ მე არ მჯერა, რომ ამ კანონით შესაძლებელი იქნება, ეს თუ კანონი ამ კანონს თუ მიიღებს, რომ შესაძლებელი იქნება ამითი თავი დავიცვათ ჩვენ რუსული გავლენისაგან და რუსული რაღაცა
რბილი ძალის სხვადასხვა ინსტრუმენტის გარდა. Მე არ მჯერარ ამისგან ჩვენ თავს დავიცავთ, ანუ ამ მიზანს ვერ მოემსახურება ეს კანონი. Თუმცა ეს კანონი შეიძლება გამოყენებული იქნეს, ამისი სერიოზული შესაძლებლობაც და რისკიც არსებობს. Ეს კანონი შეიძლება გამოყენებული იქნეს იმისათვის, რომ თქვათ შეფერხდეს ან პრობლემები შეექმნას, თქვათ არა ერთი მნიშვნელოვანი, თქვათ პროექტის განხორციელებას ჩვენს ქვეყანაში, თქვათ ევროკავშირის პროექტების განხორციელებას. Საბოლოო ჯამში სად მივდივართ? Მივდივართ იქამდე, აი მაგალითად დღეს გუშინ ოცნება თავისი პროპაგანდისტული მექანიზმებით აქტიურად სვამს კითხვას, რომ რატომ არის ეს კანონი რუსული. Პირველი, იმიტომ არის, რომ ეს ჩვენმა მოქალაქებმა დაარქვეს და მათ გადაწყვიტეს, რომ რუსული იყო და ამას მოყვა უდიდესი პროტესტი. Და მეორე, აი სუფთად შინაარსობრივად რო შევყვეთ, ხა ამ ეს კანონი რაღაცა ის კი არ იმას კი არ ნიშნავს, რომ რუსეთში გაგვაერთიანებს ეს კანონი რა, ეს ამას ჩვენ არ ვამბობთ. ეს კანონი რატომაც შეიძლება იყოს რუსული არის ის, რომ ამ კანონით ვერ მოხდება რუსული გავლენებისაგან ქვეყნის დაცვა, ამას ვერ მიაღწია, ანუ ეს მიზანი ამ კანონს არ გააჩნია. თუმცა ეს კანონი შეუშლის ხელს იმ ჩვენი მეგობარი სახელმწიფოების, ესე ვთქვათ, პროექტების განხორციელებას საქართველოში, რომლებიც გვიცავენ რუსული ოკუპაციისგან, რომლებიც გვიცავენ რუსეთისაგან ზოგადად და რომლებმაც მომავალშიც უნდა დაგვიცვან რუსეთისგან, დაიცვან ჩვენი და დაგვეხმარონ დავიცვათ ჩვენი სუვერენიტეტი, დამოუკიდებლობა, ტერიტორიული მთლიანობა და ასე შემდეგ. ამიტომაც არსებობს ხალხში ეს მოსაზრება, რომ ესეთი ტიპის კანონი რუსული არის. იმიტომ რომ ესეთი ტიპის კანონი რუსული გავლენისგან არ მიცავს, მაგრამ ვინც რუსეთისგან მიცავს, აი მაგათ უკვე ხელს უშლის ამ ქვეყანაში. კი ბატონო, და ბოლო კითხვა მექნება და მოკლედ რომ შევაჯამოთ, რატომ ცდილობს თქვენი აზრით ხელისუფლება ასეთი მონდომებით უკვე მეორედ რომ ეს კანონი მიიღოს საკანონმდებლო ორგანო? ის რა არის ხა, ამას რამდენიმე მიზეზი შეიძლება ჰქონდეს რა. პირველი ის, რომ ეს კანონი სჭირდებათ. იმიტომ რომ მათ მაგათ იციან, რომ 60%-იანი მხარდაჭერა კი არა, ნახევარიც არ აქვთ ანა რა. 60%-ის ეს იციან, ამიტომ ეშინიათ. და რადგან ეშინიათ, მათ ჭირდებათ ბევრი ინსტრუმენტი იმისათვის, რომ თავიანთი ძალაუფლება დაიცვან და შეინარჩუნონ. რა ინსტრუმენტებია ეს? მაგალითად CESCO სრულად გაკონტროლება ამის ინსტრუმენტია. აი ახლა დღესაც გააკეთეს თითქოს კვოტირების საფარქვეშ, რომ CESCO-ს თავმჯდომარეს და წევრებს დანიშნავს ოცნება ისეთებს, როგორიც მას თვითონ უნდა დააწყობს. აი ესეთი ინსტრუმენტები. ამ ყველაფერს, მათ შორის აი ამ კანონის მიღება და შემოტრიალება, ემსახურება ერთადერთ მიზანს, რომ შეინარჩუნონ ძალაუფლება. მე ერთ რაღაცას გეტყვით, რაც ჩემი აზრით მნიშვნელოვანია. აი ძალიან მიუღებელია ჩემთვის, თან მითუმეტეს არჩევნებამდე რამდენიმე თვე არ დარჩენილი. ამიტომ ეხლა მოქმედება ოპოზიციის მხრიდან, მათ შორის არის ძალიან გონივრულად სამოქმედო და ძალიან ფრთხილად სამოქმედო. რა ეხლა აქ არაფრით არ შეიძლება რაღაცა რისკიანი მოძრაობების გაკეთება, რას გულისხმობ. და მათ შორის, როდესაც ჩვენ ყველანი ვხედავთ ოცნება როგორ იქცევა და რომ ყველაფერზეა წამსვლელი, მათ შორის იმაზე, რომ ქვეყანა აჯანჯღაროს. აი პირდაპირ მნიშვნელობდი, რომ შარშან მარტში რაც მოხდა, საბოლოო ჯამში ხო ქვეყანა აჯანჯღარა ოცნებამ და რამხელაზიანი მიაყენა. ეს არ შეიძლება, რომ ჩვენ კიდევ ერთხელ დავუშვათ, რა ის მაქსიმალურად თავიდან უნდა ავირიდოთ. მე იცით რას, აი რას კი არ მოვუწოდებდი, ან კი არ ვთხოვდი. უბრალოდ აი მაგალითად მე რო ახლა ვიყო NGO სექტორის წარმომადგენელი და ვთქვათ აი ამ სფეროში რო საქმიანობდე, ვეცდებოდი ესეთ ინიციატივას გავაკეთებდი რა, რომ ოცნებას საერთოდ გავაშიშვლებდი თავის ვითომ არგუმენტებში და რას გულისხმობ. გავაკეთე აი რაღაცა პლატფორმა ხო შეიძლება გააკეთო თვითონვე. გულისხმობ არასამთავრობო სექტორს და თვითონვე აი კითხონ უბრალოდ, აი კითხვა დასვან, რა ინფორმაციის გამჭვირვალობას ითხოვს ოცნება და ამ ინფორმაციას უბრალოდ პროაქტიულად დავდებდი რა, რაღაცა პლატფორმას შევქმნიდი, საჯარო პლატფორმას და აი ყველაფერი რაც ეხლა კითხვის ნიშნის ქვეშ და აი რაც ვითომ გამჭვირვალობის საფარქვეშ ოცნება რო ამ ესეთ მძიმე კანონს თავს, აი ამ თელამ ინფორმაციას პროაქტიულად მოთხოვნის გარეშე, კანონის გარეშე დავდებდი. რატო არის იცით ეს მნიშვნელოვანი, რომ როგორც კი თუ ამას გააკეთებენ რა, უბრალოდ ოცნება გაშიშულა, არგუმენტი არ დარჩებათ, რატო იღებენ ამ კანონს? და ჩემს აზრით ესეთი ტიპის აქტივობებიც მნიშვნელოვანია, რომ უბრალოდ
უფლება არ მიუცეთ ოცნებას და საშუალება არ მიუცეთ, რომ ეს ქვეყანა კიდევ ერთხელ აჯანჯღაროს რა. კი ბატონო, მგონია რომ ყველამ თავის პასუხისმგებლობა უნდა აიღოს და პოლიტიკოსებს და საზოგადოების სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებმაც. მადლობა. მიხელ დაუშვილი, პარტია საქართველოსთვის წევრი იყო ჩვენი სტუმარი, ჩვენ ახლა ვინაცვლებთ სტუდიაში. პატა ციკოლია რეჟისორი, გიორგი თავართქილაძე რეჟისორი არიან ჩვენი სტუმრები. მანამდე კი ჩვენ ძალიან მოკლე ჩართვა გვექნება ინფორმაციული რუსთაველის გამზირიდან, სადაც საორგანიზაციო ჯგუფები არიან შეკრებილები, სტუდენტები იმყოფებიან და აქვთ გარკვეული სტრატეგია და სამოქმედო გეგმა, რაც უნდა დაუპირისპირონ რუსულ კანონს. მოგესალმებით, ლაშა ჯანჯღავა ჩვენი სტუმარი. ძალიან მოკლედ რო გითხრათ, როგორც ვიცით, 8 საათზეა დაანონსებული ეს საორგანიზაციო შეხვედრა. რა საკითხებს განიხილავთ, რა გეგმა გაქვთ და გისმენთ? მოგესალმებით. ხო, დღეს 8 საათზე ვიკრიბებით პარლამენტის წინ და გვექნება საჯარო ღია საორგანიზაციო შეხვედრა, ვინაიდან ჩვენ გსურს, რომ სხვადასხვა ჯგუფები ჩაერთონ აი ამ პროცესში და ერთად მივიღოთ გადაწყვეტილება, თუ როგორ წარიმართება ჩვენი შემდეგი პროცესი. ძალიან ბევრი ჯგუფი, ძალიან ბევრი ადამიანი გაბრაზებულია, რა თქმა უნდა, იმის გამო, რომ ისევ აბრუნებენ რუსულ კანონს. ჩვენ ნახეთ მარტში რა ხდებოდა წინა წელს და იმისათვის, რომ კიდევ ერთხელ არ განმეორდეს, ან კიდევ მესამე ყოველ წელს ესე არ მოგვიწიო შეკრება და ასე, უნდა დაორგანიზდეთ კარგად. კი ბატონო, ხო, სტუდენტები იკრიბებით თუ მოქალაქეებსაც, რომელთაც აქვთ პროტესტის განცდა, შეუძლიათ რომ შემოვერდნენ ამ თქვენ საორგანიზაციო შეხვედრას? რა თქმა უნდა, მოქალაქეებსაც ჩვენი კარი ღია, სიმართლე გითხრათ, პარლამენტის კარი არც არის და ნებისმიერ ადამიანს შეუძლია მოვიდეს და თავისი აგური დადოს აი ამ დაორგანიზების პროცესში. ჩვენ გვესმის, რომ დღესვე გვინდა, რომ ქართული ოცნება აღარ მართავდეს ამ ქვეყანას და რუსეთში აღარ ვიყოთ, მაგრამ იმისათვის, რომ ეს განხორციელდეს, ამისთვის სპონტანურ ნაბიჯებთან ერთად ჭირდება დაგეგმვა და აი ამ დასაგეგმად ვართ დღეს ჩვენ მოსულები, იმისთვის რომ ხვალინდელი ზეგინდელი დღე უფრო ნაყოფიერი აღმოჩნდეს და უფრო დალაგებულად შეხვდეთ რუსულ ოცნებას, ვინაიდან ისინი გეგმავენ, რა მთელი ჯგუფი არის შეკრებილი ქართული ოცნების სახით უნდა თქვა და გეგმავენ როგორ წაგიყვანონ რუსეთში და ჩვენ უნდა დავგეგმოთ როგორ დაუპირისპირდეთ ამას და თვითონ ეს ქართული ოცნება როგორ გაუშვათ რუსეთში. აი ამისთვის იმართება დღევანდელი შეხვედრა 8 საათზე პარლამენტის წინ. კი ბატონო, ლაშა, მადლობა და გემშვიდობებით. 8 საათზე საორგანიზაციო შეხვედრას გეგმავენ სტუდენტები იმისათვის, რომ ჩამოყალიბდნენ როგორ დაუპირისპირდნენ ქართული ოცნების ტყუილს, ქართული ოცნების, რომელმაც რუსული კანონი ისევ დააბრუნა საკანონმდებლო ორგანოში მისაღებად. ვინაცვლებს სტუდიაში თქვენი პოზიცია ძალიან საინტერესო იქნება, როგორც ამ აქციებში მონაწილე პირების. გიორგი, დავიწყოთ თქვენგან. რუსული კანონი უკვე მეორე საკანონმდებლო ორგანოში ხელისუფლების ეს ქმედება რას ნიშნავს? მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. Ну, რა თქმა უნდა, ეს პირველ რიგში ნიშნავს ტყუილს. ცხადი ტყუილია, მათ მოგვატყუეს. ეს არის ყოველგან მოულოდნელი, აბსოლუტურად მოსალოდნელი იყო ისეთ ხელისუფლებისგან, როგორიც არის ქართული ოცნება. და რა თქმა უნდა, ძალიან საშიშ მდგომარეობაში ვიმყოფებით, საფრთხე ისე როგორც არასდროს ძალიან ახლოს და ძალიან დიდია. მაგრამ მე უფრო გავამახვილებდი დღეს უფრო პოზიტიურ ხარეზე ამ სიტუაციას, ამ სიტუაციასთან მიმართებაში. კერძოდ, ჩვენ შარშან ვიხილეთ, ჩვენი საზოგადოება გაერთიანებული ერთი იდეის გარშემო და ეს იდეა იყო ჩვენი სახელმწიფოებრიობის გარშემო, ჩვენი სახელმწიფოებრიობის დაცვისა. და ეს არის ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი მთელი 30 წლიანი ჩვენ დამოუკიდებლობის პერიოდისა, როდესაც ჩვენ მოვახერხეთ და პოზიციონირდით ხალხად და ჩვენ გამოჩნდა, რომ ვართ ხალხი და არ ვართ უბრალოდ რაღაც სტატისტიკური მოსახლეობა. ჩვენ შეგვიძლია რეაგირებდეთ გადაცდომებზე, რომელსაც შეიძლება ადგილი ჰქონდეს ხელისუფლების მხრიდან, და ჩვენ შეგვიძლია რომ დავიცვათ ჩვენი სახელმწიფოებრიობა, იმიტომ რომ ჩვენი მომავალი
ჩვენი ცხოვრება, ჩვენი შვილების მომავალი არის ჩვენს სახელმწიფოებრიობაზე დამოკიდებული და რუსული კანონი ეს არის ცალსახად მტერი ჩვენი სახელმწიფოებრიობისა, ამას თავისი ნიუანსები გააჩნია, ჩემამდეც, ჩვენამდეც ისაუბრა ბატონმა და ძალიან საინტერესო ფაქტია, რომ ამ კანონს 8-9 მარტის აქციების შემდეგ ისევ დააბრუნებდა ხელისუფლება პარლამენტში. Მე ამათგან ველოდები ყველაფერს, ყველანაირ სიბინძურეს, ტყუილს, უტიფრობას, უტვინობას, უსინდისობას, იმიტომ რომ ამათ არანაირი პატიოსნების და ფასეულობების მარცვალი არ გააჩნიათ, ესენი არიან ძალა, რომელიც ცდილობს, რომ უბრალოდ საკუთარი ძალაუფლება შეინარჩუნოს, გააგრძელონ ამ ქვეყნის ძარცვა, გააგრძელონ ჩვენი მოტყუება, ამათვის ბუნებრივად კრიზისული დრო დგება არჩევნების დროს, იმიტომ რომ არჩევნები ნებისმიერი ხელისუფლებისთვის კრიტიკული დროა და ამათვის განსაკუთრებით, ესენი რომ კიცემენ რომ ამ მხარდაჭერა აქვთ, არა აქვთ ეგეთი მხარდაჭერა, იმიტომ რომ გავიხსენოთ, ძალიან დიდი ხანია უკვე ქართული ოცნება მართავს ამ ქვეყანას, მას მერე რაც საპარლამენტო უმრავლესობა ჰქონდათ საერთოდ გადაიქცნენ მონსტრებად, არავის არ უსმენენ, ხელების გადაგრეხვის მეტი ამათ ენა არაფერი არ იციან, ესენი არიან ჩვეულებრივი მოძალადე ხალხი, ერთადერთი ინტერესი ამოძრავებთ, ძალაუფლება და სიმდიდრე ერთად იგივეა ეს მათთვის და ხო, კრიტიკული მომენტია ახლა ეს არჩევნები და უნდათ რომ რამენაირად ამ არჩევნებს გადაურჩნენ და გადაურჩებიან ჩვენ ვიცხოვრებთ რაღაც პატრონ ხმურწყობაში, სადაც უბრალო ადამიანს არ ექნება არანაირი ხმა, ჩვენი ინტერესები და ჩვენი ხმა არ გაიჟღერებს პარლამენტში აღარასოდეს, იმიტომ რომ პარლამენტი არ იქნება წარმომადგენლობითი ორგანო, პარლამენტში არის ხდებიან ის ხალხი, რომლებიც ჩვენ წარმოგვადგენენ, რომლებიც ჩვენ გველაპარაკებიან, რომლებიც ჩვენ გვისმენენ და გვიცნობენ, ესენი არიან უტიფარი მატყუარები, რეგვენები, ამათი ნდობა არ შეიძლება, რა ვიცი მე თავიდან დაგპირდნენ ერთ მე გააკეთეს მეორე და რამდენჯერ უნდა მოატყუონ ქართული საზოგადოება, რომ მიუხვდეთ, რომ ესენი უბრალოდ არიან აი მოძალადეები და ყველაფერს გააკეთებენ იმისთვის, რომ ძალაუფლება შეინარჩუნონ და აი ახლა მართებს ქართულ საზოგადოებას სიფხიზლე, რომ არ მისცეს საშუალება ქართულ ოცნებას, რომ გაიმარტივონ მათ საქმე და იოლად მიიტაცონ ეს არჩევნები და მოგპარონ არჩევნები, რომ გაიმარტივონ მათ ცხოვრება და ვეღარ გაუწიოთ ვერანაირი წინააღმდეგობა კრიტიკულმა საზოგადოებამ და ეს ყველაფერი კეთდება ამისთვის. ანუ რა ვინ მოვტყუდებით ახლა რა, რომ ეს კანონი რაღაცა თვალსაზრისით კარგია, სადღაც რაღაცა სამსახურში ჩადგება. არა, ამ წუთას ყველაფერს, ყველა კანონს, რასაც ესენი იღებენ, გნებავთ იმ კოტირების შესახებ, გნებავთ ის რაღაცა ჰომოფობიური კანონი, გნებავთ ეს რუსული კანონი აგენტების შე, ყველაფერს, რასაც ესენი დღეიდან გააკეთებენ და აქამდე აკეთებდნენ, ემსახურება ერთადერთ მიზანს, რომ ჩვენ სულყველა გაგვაბრუონ, გამოგვაშტერონ, გამოგვაცალონ საერთოდ ყველანაირი ძალა, დაგვასუსტონ, ვეღარ ვილაპარაკოთ, ვეღარ ვიმოქმედოთ, ვეღარ შევიკრიბოთ წინააღმდეგობა, ვეღარ გავუწიოთ და ესეთი ფაქტობრივად აღყარონ ფარხმალი და ჩაიბარონ ესეთი უბრძოლველად ეს ქვეყანა რა. ეს არ მოხდება, ეს თუ მოხდა მართლა პატრონყმური წყობა იქნება აქ, მართლა შუა საუკუნეების მენტალიტეტის რაღაცა ფეოდალური ქვეყანა გვექნება ჩვენ აქ, ვერანაირ კონკურენციას ჩვენ ვერავის ვერ გავუწევთ და რა ვიცი მე რა გვინდა ახლა ჩვენ რა, რუსეთის ჩემპიონობა გვინდა თუ ევროპის ჩემპიონობა გვინდა? და საინტერესოა ზუსტად მაგაზეთს მოსაზრება გამოითქვა ასეთი, რომ იმდენად შეეშინდათ ამ ერთობის, რომელიც ნახეს ეროვნულ სტადიონზე, რესპუბლიკის მოედანზე, ხალხი ერთიანი ერთი იდეის გარშემო გამარჯვების იყო ეს სპორტში გამარჯვება, მაგრამ ამ ერთიანობამაც კი შეაშინათ. თქვენ როგორ ფიქრობთ, შესაძლოა რომ აი ახლა ამ ერთობის დარღვევის მიზანს, საზოგადოების გახლეჩის მიზანს ემსახურებოდა ზუსტად ეს რუსული კანონი? საზოგადოების გახლეჩის ცდელობები მე მგონი მთელი 50-წლიანი პერიოდის განმავლობაში ეს ერთადერთი ხელისუფლება, რომელიც ასე გამალებით ცდილობს, რომ საზოგადოების საზოგადოება გახლეჩოს და ერთმანეთს დაუპირისპიროს. და ესეც რა თქმა უნდა, ამას ემსახურება ერთის მხრივ, მაგრამ მთავარი მოტივაცია ალბათ მაინც არის, რაღაც ართულია ესე საუბარი, ხო, მაგრამ ნუ ლოგიკურად მე სხვას ვერაფერს უკავშირებ, ეს შეიძლება იყოს მხოლოდ არჩევნების შიში, ვეთანხმები პატას. ყველაფერში და ალბათ ხო მართლაც რაღაც ერთგვარი შიში იყო, იმიტომ რომ მე მახსოვს ირაკლი ყობახიძის გამოსვლა სრულად უადგილო მომენტში, დარწმუნებული ვარ მას ძალიან შეეშალა და რესპუბლიკის მოედანზე გულისხმობდა, როცა ეროვნული ნაკრების წევრებთან ერთად დადგა სცენაზე. იქ აბსოლუტურად შემთხვევით მოხდა, იქ კონკრეტულად იმ კონტინგენტის ხალხის, იმ კონტინგენტის იქ ყოფნა
იმ მომენტში, როდესაც კობახიძე გამოვიდა და მას დაუსტვინეს და გამაყრუებელი იყო ეს ტვენა იმდენად, რომ იმედის ეთერზე გადავრთე შემდეგ და გათიშეს მაუწყებლობა, ესეც საბჭოთა ტრადიციაა, რომ არ უნდა ვაჩვენოთ რეალობა და თუ რაღაცა ისეთი ხდება, უნდა მაშინვე გავწყვიტოთ და მაშინვე გაწყვიტეს, მერე რაღაცით ჩაანაცვლეს. მაგრამ ხო, ესეც მე მგონი მერე კახი კალაძე დაეხმარა, გამოართვა მიკროფონი. კახი კალაძის მიმართ, როგორც ყოფილი სპორტსმენის მიმართ, იგივე რეაქცია არ ქონდა იმ საზოგადოებას, ნუ გასაგებია. მაგრამ ეს იყო რაღაც ნიშანი და რაღაც ლაკმუსის ქაღალდივით, რომ თუმცა მე მგონია, რომ ბევრად ადრე იყო გადაწყვეტილი ეს, იმიტომ რომ დიდი ხანია მიდის პროპაგანდა და დისკრედიტაცია ელემენტარულად ჩვენ კინოს წარმომადგენელ სექტორის წარმომადგენლებზე იყო ძალიან ესეთი ძიმე პროპაგანდისტული ფილმები გაკეთებული, ანუ ამისთვის ემზადებოდნენ და როგორც ჩანს, ეხლა ეს ფსონი დადეს საბოლოოდ, რომ აბა იმოქმედებს თუ არ იმოქმედებს ეს პროპაგანდა ხალხზე და დარწმუნებული ვარ, რომ იბატონო, და ეს რუსული კანონი საზოგადოებისთვისაც ალბათ ცოტა ბუნდოვანია, ხო? ანუ შეეხება ყველას, არა მხოლოდ არასამთავრობო ორგანიზაციას, იგივე სახელოვნებო სფეროს წარმომადგენლებს, ვინც გრანტებს მოიპოვებს, სტუდენტებს, რომლებიც გრანტებს სწავლობენ. აი, რა პრობლემებს შექმნის საზოგადოებისთვის, იგივე ხელოვანებისთვის? თუ კი რამე რეფორმა წარმატებით გააკეთა ქართულმა ოცნებამ, თუ აღასრულა ამ მისი მართველობის ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში, ხო, თუ კი რამე მოახერხა? მოახერხა ის, რომ ქართული საზოგადოება დახლიჩა, შეაზიზღა ხალხს ერთმანეთი, შეაძულა ერთმანეთი და ფულს უხდიდა ადამიანებს, რომ ერთმანეთი ელანცხათ. აი, ამაში ხარჯავდა ფულს ქართული ოცნება. ეს საკმაოდ წარმატებით განახორციელეს. ყველა დანარჩენი რეფორმა თუ ყველა დანარჩენი რამე ნაბიჯი რომ გადაერგა სასიკეთო, ხო, არაფერი მსგავსი არ უქნა. გინდა სპორტში და გინდა ხელოვნებაში და გინდა რა ვიცი მე ჯანდაცვაში და გინდა განათლებაში, ყველგან პატარა ჯგუფების, პატარა ინტერესთა ჯგუფების საამებლად და სასიკეთოდ აკეთებდნენ ყველაფერს და დანარჩენს არავის არაფერს ეკითხებოდნენ. ანუ გინდა კინოში და გინდა მაგალითად თეატრში, ხო, სულ რაღაცა 10 ადამიანი იღებდა გადაწყვეტილებას და წერდნენ ყველაფერს დანარჩენს, რომლითაც მეორე უნდა იმართებოდეს მთელი ქვეყანა. ამათ არ აინტერესებს საერთოდ არავის აზრი. ესე სუსტდება ზოგადად საზოგადოება, ამათ არავის არ ჯერა და მართლა ეშინიათ, რომ ეხლა ამ არჩევნებზე ესენი წარმატებას ვერ მიაღწევენ. ესენი არიან უტიფარი მატყუარები, იმსახურებენ ლანძღვაგინებას, იმსახურებენ იმას, რომ ქართულმა საზოგადოებამ ესენი კინწისყრის პრიდ გაყაროს პარლამენტიდან და ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ ეს რამენაირად არ მოხდეს. წინა წლის გამოცდილებით თქვენ როგორ ფიქრობთ? ანუ ნახეს ამდენი ხალხი სამოქალაქო საზოგადოება, ხალხი შეკრებილი რუსთაველის გამზირზე და მოუწიათ ამ კანონის უკან წაღება. წინა წლის გამოცდილებამ არაფერი ასწავლა, ბაბანკზე წავიდნენ, იმიტომ რომ ეს უღირდათ. აი, ზოგადად როგორ ხსნით იმას, რომ იმდენად მნიშვნელოვანია ქართული ოცნებისთვის ეს კანონი, რომ ყველაფრის ფასად ამტკიცებენ? ნუ რა ვიცი მე, სულელები არიან ჩემი აზრით რა. და ერთადერთი ხელში რა ძალაც აქვთ, ეს არის ის, რომ რეალურად ძალაუფლებას ფლობენ და ამას იყენებენ რა. იყენებენ ბიუჯეტს, ჩვენს ფულს, სახელმწიფო ბიუჯეტს, იყენებენ იმ სკამებს, რომლებიც საზოგადოების სამსახურში უნდა იყოს სათავისოთ და ამით იმართავენ ქვეყანას. ანუ ამათ რო ეს კანონი მიიღონ, მე გამოვდივარ უცხოური გავლენის აგენტი ამ ქვეყანაში, იმიტომ რომ როგორც ამათ ვითომ რეფორმები ჩაატარეს და რამდენიმე ადამიანს მოარგეს, ხო, ჩვენს სფეროში მაგალითად უამრავი კვლევაა საჭირო, რომ რამენაირად გავითვალისწინოთ დასავლეთის გამოცდილება, როგორ იმართება იქ კულტურის სფერო. და ასეთი კვლევების საწარმოებლად ჩვენ ვერც სამინისტროსგან და ვერც ამ მთავრობისგან ფინანსური დახმარება ვერ მივიღეთ, მაგრამ სამაგეროთ USAID-მა მოგცა ფული იმისთვის, რომ ეს კვლევები გვეწარმოებინა. და ამ კვლევების საფუძველზე მე ჩვენ შევისწავლეთ, როგორ იმართება ჩვენი სფერო სხვა ქვეყნებში, მსოფლიოს 11 ქვეყანაში და ეს რო შევისწავლეთ, მე რაც აქედან ვისწავლეთ, ამისი გაზიარება რო გვინდოდა ჩვენს კოლეგებთან, ქართულმა ოცნებამ იმის ნაცვლად რო დაგხმარებოდა, ხო, კვლევა ხო სხვისი ხარჯით გავაკეთეთ, ამერიკელების ფულით გავაკეთეთ კვლევა, იმის ნაცვლად რო დაგხმარებოდა, ხელი შეგვიშალა და სახელმწიფო თეატრებიდან ვერც ერთში ვერ შევედით, რომ ჩვენ კოლეგებისთვის ეს ჩვენი კვლევები გაგვეცნო. ერთადერთი რომელშიც შემოახერხეთ შესვლა იყო ახალი თეატრი, იმიტომ რომ იქ დოიაშვილი არის სამხატვრო ხელმძღვანელი. ანუ აი, ესეთ აბსურდთან გვაქვს საქმე და ჩვენ ვდგავართ უცხო ქვეყნის ინტერესების სამსახურში, ამათ ესე გონიათ და ესე უნდათ რომ შემოგვასა
ასაღონ თუ შეასაღონ ქართულ საზოგადოებას ვითომ სინამდვილე და თვითონ არიან ქვეყნის სამსახურში როცა სინამდვილეში რაღაცა ყველაზე უტიფარი ყველაზე უსინდისო და არაპატიოსანი ხალხის სამსახურში დგებიან სინამდვილეში უფრო სწორედ იმათ იყენებენ თავის სამსახურში და მთელი ამ ხელა ქვეყანა არ აინტერესებს და უკაცრავად აფეთქებს ჩვენ მიაზრით ეს არის რაღაც იმ რეპრესიული პოლიტიკის გაგრძელება რომელიც ჩვენ ნახეთ მაგალითად კინოცენტრის მაგალითზე, ნახეთ ეროვნული მუზეუმების მაგალითზე, ის რომ ეს კანონი იქნება თავისუფალი აზრის დასახშობად მთავარი ბერკეტი ქართული ოცნების ხელში, ესეც არის ცხადია პრობლემა, ხო? მიზანი დიდი ხანია ვიცით რაც არის. კი, დიდი ხანია, ნუ ესე სეგმენტურად ამ პოლიტიკას ატარებენ სხვადასხვა ინსტიტუციებში ქართული ოცნების სხვადასხვა ჩინოვნიკები. Da, ხო, სამწუხაროდ თუ აი ხელოვნებაში მაგალითად, ნუ შემიძლია ვთქვა კინოზე ვთქვა, ერთი მხრივ კინოცენტრის ოკუპაცია მოახდინა თეატრ ლუკიანმა და კინოცენტრში ვერც ერთი პროექტი ვერ შევა დღეს ისეთი რომელზეც თეატრ ლუკიანის თუ ისეთი ვერ გამოვა ვერც ერთი პროექტი რომელზეც თეატრ ლუკიანის ბეჭედი არ ექნება დარტყმული, მაგრამ კიდე 10 მაგად უფრო ამძიმებს სიტუაციას ეს კანონი კინოსთან მიმართებაში, იმიტომ რომ თუ ვინმე რამეს აკეთებდა კინოში, ნახევარზე ბევრად მეტი თანხები იყო უცხოური ინვესტიციები და უცხოური გრანტები და ხო ის 10 მილიონი რომელიც კინოსთვის არის ძალიან მცირე, ის რა თქმა უნდა მთლიან პროდუქციას არ ყოფნიდა, ის თანხები რომლებიც გვეხმარებოდა ისინი გახდება უკვე დიდი გამადიდებელი შუშის დაკვირვების ქვეშ, რომელსაც ექნება ორმაგი სტანდარტი, უნდა ისე გაშუქდება, უნდა ასე გაშუქდება. რა თქმა უნდა აქ ცხადია რომ ის ადამიანები რომლებიც დღეს ეხა თეატრ ლუკიანს უჭერენ მხარს ჩვენი კოლეგების სამწუხაროდ, ისინი მათ მიერ მოძიებული თანხები უპრობლემოდ შემოვა და აგენტები. ხო, ისინი არ იქნებიან აგენტები. ანუ აქ არის ერთი დიდი პრობლემა, ჩვენ სამწუხარო კანონზომიერებასთანაც გვაქვს, შემოსვლამდე ჩვენ საუბრობდით ისტორიულ კანონზომიერებებზე მე და პატა და ხო, ესე არა სამწუხაროდ რა, ანუ ძალიან მცირე ნაწილი იბრძვის ხოლმე ყოველთვის თავისუფლებისთვის და დიდი ნაწილი კონფორმისტულ კოლაბორაციონისტულ გზას აირჩევს ხოლმე, მაგრამ საბედნიეროდ მე მაინც უფრო პოზიტიურ მხარეს სწავალ, რომ შარშან ჩვენ დავინახეთ, რომ ძალიან დიდი ნაწილი აღმოჩნდა სიმართლის მხარეს და ეს არის დამაიმედებელი რა და მე კიდე წელსაც იგივე მუხტია ხომ, როცა გუშინ გახდა ცნობილი, რომ ეს კანონი უკვე დააბრუნეს პარლამენტში და დაარეგისტრირეს, საზოგადოების ყველა სფეროს წარმომადგენელი ამბობდა, რომ ისევ დადგებიან ქუჩაში, ისევ იქნებიან საპროტესტო აქციაზე. მაგრამ პატა, თქვენ გკითხავთ, პოლიტიკოსების მოსაზრებები ამ შემთხვევაში ცოტა განსხვავებულია. ისინი ფიქრობენ, რომ უნდა ნაწილი პოლიტიკოსების, რომ უნდა ორიენტირდნენ საპარლამენტო არჩევნებზე, რომელიც არის ოქტომბერში ჩანი შტული. რამდენად მნიშვნელოვანია პროტესტი ახლავე კონკრეტულად ამ კანონის წინააღმდეგ და მეორე შემობრუნების მერე განსაკუთრებულად, იმიტომ რომ ბევრი თქვენი კოლეგებიც მათ შორის ამბობდნენ, რომ ამ კანონის დაბრუნება იმ დაპირების შემდეგ ეს უბრალოდ შეურაცხყოფა იყო. ძალიან გვაბრაზებენ ესენი ჩვენ, მაგრამ ნუ ამათ არ უწერიათ რა მომავალი, ან თუ ამათ მომავალი უწერიათ, მაშინ საქართველოს არ უწერია მომავალი. ეხლა ქართული საზოგადოება და ამ ქვეყნის მოსახლეობა უნდა გაერთიანდეს და რაღაცნაირად უნდა გამოვიჩინოთ მხარო, გავუწიოთ წინააღმდეგობა ამ უტიფრობას და ამ ბოროტებას და ძალადობას რა. იმიტომ რომ მართლა აღარ არის უკვე აქ დრო იმისთვის დარჩენილი, ესენი თუ ძალაუფლებაში დარჩნენ, მართლა რაღაცა შუა საუკუნეების ავტოკრატიად გადავიქცევით, ეს ქვეყანა დაიცლება მართლა რა, მართლა იმ საზოგადოებისგან, რომელსაც შეუძლია გაქცევა და ვინც ვერ შეძლებს გაქცევას და ვისაც რაღაც აკავებს აქ, ხო, ან მშობლების, ან შვილების და ან სამშობლოს სიყვარული, ისინი დაიტანჯებიან აქ. პოლიტიკოსები რას ამბობენ მე არ ვიცი, მაგრამ პოლიტიკოსებმა დიდი ხანია დაკარგეს რაღაცა გრძნობა, რა ხდება სინამდვილეში ამ საზოგადოებაში. დიდი ხანია აღარ ელაპარაკებიან ამ მრჩევალს, დიდი ხანია მარტო ერთმანეთს ელაპარაკებიან და რაღაც ამ აზარტში შესულები ერთმანეთთან არჩევენ, აბა ვინ უფრო მოხდენილად იტყვის რამეს და ან ვინ უფრო მოხდენილად გააკეთებს რამეს. სინამდვილეში დაკარგეს კონსტიტუციაში რო წერია ძალაუფლება ვის ხელში და ხალხის ხელში რო არის, აი ამის განცდა მთლიანად დაკარგეს. ეს კანონი კი არა, ყველა ნაბიჯი რომელსაც ქართული ოცნება გადადგამს დღეიდან და აქამდეც გადაუდგამს, მაგრამ დღეიდან გულისხმობ მე, ყველაფერი იქნება ორიენტირებული იმაზე, რომ მიიტაცონ არჩევნები და ყველა ნაბიჯზე უნდა შეხვდნენ წინააღმდეგობას. ქართულ საზოგადოებას თუ რამე ეხლა შეუძლია რომელიღაც ეტაპზე და რომელიღაც ადგილას, წინააღმდეგობა უნდა გაუწიოს ამათ უტიფრობას, თორე წინააღმდეგ შემთხვევაში მართლა დავკარგავთ სახელმწიფოებრიობას. და თუ შარშან იმ ცნობილი
მოვლენების დროს, ვინმე ახალგაზრდებიან, ძველგაზრდებიან, ვინც გინდა ის იყოს, გამორჩა იმ მხიარულებას, ხო წინააღმდეგობას რო უწევდით ქართულ ოცნებას, ახლა გვაქვს შანსი, ახლა გვაქვს შანსი, რომ ვიცეკოთ იმ სირენების მუსიკაზე, ახლა გვაქვს შანსი, რომ ვიხტუნაოთ იმ წყლის ჭავზე, ახლა გვაქვს შანსი, რომ აფრიალოთ ის დროშები და ჩვენი ფიზიონომიებიც მოხდეს იმ ფოტოებში რა, რომლებმაც ევროპა მოიარეს. ხო და ამათ არავინ არ შეარჩენს ასე იოლად რა, ასე აბუჩადაგდებას რა, ჩვენი საზოგადოების მართლა კრიტიკული ნაწილი ამ საზოგადოების ვინც კი არის ყოველას გათიშვა უნდა. ბოლოს თუ ეს კანონები მიიღეს, ყოველს გამოგვიძებნიან რაღაცა სისხლის სამართლის იმას, რა ქვია, დანაშაულს და დაგვიწყებენ დევნას, ხო? შარშანდელის მერე ვერაფერი ვერ დაუმტკიცეს ლაზარეს, მარა ციხეში აყურყუტებენ, ხო? და რატო ერჩეს ლაზარე? იმიტომ რომ რა გრიგორიადისია, იმიტომ რომ ჩახატული ქონდა რაღაც სახე, იმიტომ რომ ახალი თაობა, იმიტომ რომ გაუბრაზდნენ ჯენზის, ამიტომ, ხო? ამიტომ ჟიან, თორე რა დაუმტკიცეს არაფერი. ამდენი ხანია ჩუმად ვართ. უარესი მოხდება. ეს არის ნიშანი, მაგრამ იმდენად შესუსტებული ამათი ძალაუფლება, ეს არაფერი არ გაუვათ ამათ. სულ ტყუილად აქვთ ამის იმედი. აი როგორც ტვენა აუტეხეს კობახიძეს, ხო? ისე მოუწევთ მაგათ მერე სადღაც იმაში ბუჩქებში დამალვა რა, როცა კრიტიკული დრო დადგება. ესენი არიან ყველაფერზე წამსვლელები, მაგრამ მაინც მგონია, რომ ქართული საზოგადოება ეს იოლად ამათ არაფერს არ დაუთმობს რა. ერთი ძალიან მოკლედ რომ შევაჯამოთ, რა მნიშვნელობა აქვს პროტესტს და რა გვაჩვენა წინა წელმა? ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს პროტესტს, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ სახეზე გვაქვს რუსული მოდელი, რუსული მაგალითი და ზუსტად იგივე რიტორიკით ხდება პრეზენტირება ამ კანონ პროექტისა, როგორც პუტინმა გააკეთა რუსეთში 2012 წელს. და დღეს მე ვიცი, რომ მაგალითად რუსი ახალგაზრდა დამოუკიდებელი ჟურნალისტები, მედიის წარმომადგენლები უმეტესად, რომლებიც გაყიდლები არიან ქვეყნიდან და ევროპაში არიან მობზნეულები, ისინი რომლებიც უპირისპირდებიან პუტინის რეჟიმს, ელემენტარულად Facebook-ზე პოსტი რო დაწერონ, ამისი თავისუფლებაც კი არ აქვთ, თუნდაც გერმანიიდან ან პორტუგალიიდან მათ აუცილებლად უნდა დაურთონ დასაწყისში დიდი ასოებით, რომ ისინი არიან უცხოური გავლენის აგენტები და შეგრძნება გაქვს რომ უყურებ ეს ბედურებას, რომ გონია რომ აი ბორკილები ადევთ ამ ხალხს სოციალური ქსელითაც კი, როცა რუსეთთან აღარ აკავშირებთ ფიზიკური კავშირი, კონტაქტი. ამიტომ თუ ჩვენ არ გვინდა რომ ბელარუსის ბედი გავიზიაროთ, რუსეთის ბედი გავიზიაროთ, ჩვენ უნდა შევინარჩუნოთ ჩვენი თვითმყოფადობა, უნდა ვიყოთ ხალხი და არა მართლა რაღაცა სტატისტიკური მოსახლეობა. ჩვენ ეს გავაკეთეთ შარშან, ჩვენ ამის პოტენციალი გაგვაჩნია, ჩვენ ვართ ხალხი, უბრალოდ ჩვენ უნდა ვიწამოთ ჩვენი ძალისა, იმიტომ რომ ამ ქვეყანაში ისევე როგორც ნებისმიერ სახელმწიფოში მთავარი არის ხალხი. ეს უნდა ვიწამოთ ჩვენ. მე მგონი ჩვენ შარშან ვიწამეთ და მე მგონი ჩვენ ამ წმენით გავაგრძელებთ ცხოვრებას და ვიცხოვრებთ მუდმივად. კი ბატონო, დიდი მადლობა. გიორგი თავართქილაძე რეჟისორი, პაატა ციკოლია რეჟისორი, იყვნენ ჩვენი სტუმრები. მადლობა რომ გამონახეთ დრო და მოხვედით. ასეთი იყო დღევანდელი დღის სტუმარი. 8 საათზე სტუდენტები დაიწყებენ საორგანიზაციო შეხვედრას, როგორც არის ჩვენთვის ცნობილი რუსულ კანონზე. ისევ საპროტესტო აქციები ჩახვედებიან სამოქალაქო საზოგადოების წევრები, ამ ქვეყნის მოქალაქეები, ვინც ამბობს, რომ საქართველოს არჩევანი არის მხოლოდ ევროპა. მადლობა, რომ გვიყურეთ. ჩვენ ერთმანეთს ხუჩაბა ჩავხდებით.